საღამო მშვიდობისა, ლოტოს მოყვარულნო, კლავ საღამო და კლავ ჩვენ, რა თქმა უნდა, საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხზე ლოტო 535 ოქროს ბურთის მორიგი. გამოშვებით მეგობრებო, ყველას მინდა წარმატება გისურვოთ, ყველას გამარჯვება, ყველას მოგება. შაბათი დღე, საღამო და ვნახოთ აბა ეს სასიამოვნო დღე როგორ დამთავრდება თქვენთაგანი ბევრისთვის, ან ბევრი თქვენთაგანისთვის. მოკლედ დავიწყოთ. ლოტო 535 ოქროს ბურთის 2792 ტირაჟი 269,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და 58000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. 3 2 1, აბა ჰე! დიახ, დიახ, შაბათ საღამოს მინდა რომ ბევრი თქვენთაგანი გახარებული იყოს და სწორედ ამ სიხარულის მთავარი ამბავი არის აქ და თქვენთან ბილეთებში. აი ეს ყველაფერი ერთმანეთში უნდა დაემტხვეს და მოგებაც მერე მოდის. ნახოთ აბა ბურთები როგორი იქნება და რა ბურთები არის თქვენთან ბილეთებში. პირველი ბურთი უკვე გამოცხლა და იგი არის 28 2792 ტირაჟი. გილოცავ, ის გახსნა ბურთმა 28. ნახოთ მეორე ბურთი რა იქნება 28-ის შემდეგ. მეორე ბურთი არის 12 მეგობრებო. 28-ის შემდეგ გვაქვს დღევანდელ გათამაშებაში 12. როგორ არის თქვენთან 28 და 12-თან კარგად ხართ? ხშირად ხასავთ ხოლმე? ამას სულ ბოლოს ვნახავთ შედეგებზე, როდესაც მიდგება დრო. 33-მაც გვითხრა, მეც მინდა რომ გაგახაროთო და ჩამოვგორდიო. კი ბატონო, ჩამოგორდა 33 მეგობრებო მესამე ბურთად. და ფეხ და ფეხ მოხვა არც მეტი არც ნაკლები, სულ რაღაც ექვსიანი. 33-ს გვერდით ექვსიანი უმშვენებს დღეს მხარს და ნახოთ აბა ბოლო ბურთი დღეს რა იქნება, ოქროს ბურთის გარეშე ვართ, კი ბატონო. და ვართ 16-ით? დიახ, 16-ით ვართ დღეს მეგობრებო წარმოდგენილი და საბოლოო კომბინაცია ჩვენსთან არის უკვე და უნდა გადავიმეოროთ ტრადიციულად წავიდა. 28, 12, 33, 6 და 16. და 16-ის შემდეგ ახლა დაითვლება დღევანდელი ტირაჟის საბოლოო შედეგები და შესაბამისად კატეგორიების მიხედვით ვინ როგორ რანაირად გადანაწილდით და როგორ შემოხაზეთ ბურთები. მანამდე კი ლოტო.გ არ დაგვავიწყდეს მეგობრებო და ჩვენ YouTube არხის გამოწერაც მარტო ყურება, როდია გამოწერაც არ არის ცუდი კლინ, ესე დავაწვეთ და ლოტო.გ-ზე კი უნდა შევიდეთ და დავმეგობრდეთ და როდესაც მოწყენილი ვიქნებით, აი მე რა გავაკეთო, როგორ გავერთო, მთავარი არის ინტერნეტი, ნებისმიერი პლატფორმა და ლოტო.გ მეგობრებო. დღევანდელი გათამაშება 654 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია, მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 106 ლარი, ასეთი ამბავი იყო. შაბათ საღამოს ხვალ კვირა საღამოა, ვნახოთ აბა რა მოხდება, ყველას მოგება.